ότι το και χάφτα σήμερα ο Ρίσκα Μοίτσι αν ροβέρατε άρβερα με νουέρα πέσουμε τα άκλεψ. Είς άντου ηλία, εσύ κνήσα μάρα. Είμαι κακρτζέλεπα, είμαι ξύσα ρόσα μέρε σε τον πόρο της εμπτώνεπα. Άι, είσαι κακρτζέλεπα, αμ θα βαρύτα, άι αμ ξύς πολλομπέ μη γουάνα. Σάχαρε βάμπος, ράι ζιάρε βάρς. Νάτελισα τα βνέλισα έτατο. Ράζα έτου αχ, νάτελς τα βνέλς έτατο. Τάν μητουμέτες είσαι τσμήντα άτγυλας. Σαντας εκκλησία κουία. Σαντας μάρτυματι δεβλόβης εις πούτζε κουία. Ράζες αρίς δάσενε βουλί τσουένι κουέχανα. Αγέρ ηλία σύπχευη ρομελι τσάμω ουζουάρε. Τρες, στορετ, άμας μέτχελεψ. Το τσέν ιστορί ουλατ, χω. Βοσούλι ουάρ ταϊ αμπρτζόλεβη, τάβης γατήρουη. Τα μάρτυματι δεβλόβη δάστα σαβάτ, μογουιτανία, τρέμδε. Ozda me erte sa ukunem de movitanet, kvekhana. Da ozda me erte sa ukunem de su siskhri. Su tsina parta taudadebi. Aris motanili es kvekhana da dasneobi zalya didi sirtskhvilia. Ro chven am sakitkhs vime shevabghalinot da dresdreobit raformitats. Absolutot adamianebi motkhovebuli khavs. Televiziebi ikneba es. Tu svadasqva ase vtkvat. Eshmakis mankaneba, romeli mankanebitats tsdiloben, rom ase vtkvat martmadideblova. დააკნინონ და გადაატანინონ ყურადღება ადამიანებს სხვა თემაზე, აი ამას ჩვენ საუბრობთ და ასე ვთქვათ ბოლომდე არ გამოვიძიოთ და ბოლომდე არ დავდგეთ ისე, როგორც იმ ჩვენ წინაპრებს ეკადრებოდათ. რა თქმა უნდა, არ ეკადრებათ ჩვენ წინაპრებს. საკითხი, რომელიც დაიძრა, იმისი ბოლომდე არ მიყვანა. ესე არ გაუმარჯვია არავის, არც ერთ ბრძოლაში, არც ერთ ომში. ესეთი გამარჯვება არ უზეიმია არც ეკლესიას. Tu adamiane ba tavdadebis garashe rogos dges achove. Shvidat, ase vtkvat. Ragats sakhshi komfortuli dgomareobit undat rom khristianuli tsesi da khristianuli martmadideblova sheinarchunon da suris kholeba moipovon. Sitsruia, es ari sitsruezze da khushaze yashenebuli sakhli. Eseti shvidobit da eseti ase vtkvat fariseulobit, kho? Verapes ver miwaxsebt aramstu martmadideblobis gamtkisebas. არამედ საერთოდ ასეთ საკითხ ტერიტორიებსაც უფრო მეტად და მეტად დავკარგავთ და თუ კი რამე საკითხი კიდევ გაგვაჩნია იმასაც აბსოლუტურად შეგვიბირწავენ და დავრჩებით. ჩვენ კარგად ვერ გაგვიცნობიერებია რომ ქვეყანაში შემოსული არის არამართმადიდებლური აზროვნება. ჩვენ ვერ გაგვიცნობიერებია ეს კარგად. იქ როცა გაჩნდა თავისუფლების ინსტიტუტი ჯერ კიდევ 7-8 წლის წინ, ხომ? იქ როცა გაჩნდა მათი აზრები, იქ როცა ეკლესია შეეხნენ, იქ როცა ჯვარ შეეხნენ იქ როცა ეკლესიის წესებს შეეხნენ და კიდევ ვერ გაგვიცნობიერებია იმ მუსიკების ფონზე, როცა ყველაფერი არის ნიზამიმართულად, იმიტომ რომ საქართველოსი სახელმწიფო ევრობა და მართლმადიდებლობა მოსმონ იმძალებმა, ხო? ძალიან ძუძგომარეობაში ვართ, ამას ძილი აღარ ქვია. ეს სიკვდილს უფრო გავს. კაცი რომელიც მორგში არის, უკვე აი მაგ მდგომარეობას უფრო გავს, ვიდრე ასე ვთქვათ, კიდევ რაღაცა ნიშანწყალი რომ კიდევ აქვს სიცოცხლისა. ეს არაფერი არ არის, ეს საკონცერტო გამოსვლები. მე გეტყვი, თორსა უწმინდეს იტყვის და მეორე გამოდიან, ასე ვთქვა, თითქოს ასულიერო პირები და თითქოს ბრევლი. ეს არა, არა, არავინა ამ თემაზე, მე კარგად ვიცი ანჩის ხატის მიხედვით ბრძოლა რაც იყო. იგივე მოძღვრები ზუსტად, ვინც იყვნენ აი ერთი ერთზე. ვინც ანჩის ხატის ხათან ლოცვას უგზალავდნენ, ხა? როცა უწმინდეს იღებდა სამებაში და როცა უწმინდესი, ასე ვთქვა, უწმინდესი სახელით ფეხულირებდნენ კურთხევ არ არისო, უწმინდესი თვით მუზეუმთანაც კი მოდიოდა. ის მოძღვრები იერარქები, ეპისკოპოსებიდან დაწყებული, დამთავრებული, უბრალო სამღვდელოებით, მათი მორჩილებით, გამოძილებით მიწავდა. წლების განმავლობაში ამღროვდნენ ამ წყალს, რომ მათ უწმინდესის კურთ თავის სახელით იცოდნენ, ყველა მიცოდა ვინც იყვნენ და თავის გათხრული სახელით როგორ იტყოდნენ. უწმინდესის სახელით საუბრობდნენ, რომ ამდარ მიხვიდეთო, მანდ უწმინდესის ლოცვა კურთხევა არ არისო, მაგ ხაძზე ფხოვასაც კი უგზალავდნენ, ღვთის გმობაში და ცივი სამებაში აგდებდნენ, ხა? და ხეთ არ მოიგნეთ ისი მნიშვნელოვანი თემა როგორიც არის დღეს იგივე აი ამ ჩვენი პრიმატის მართლმადიდებლობის ბოლომდე აი ამ გლობალისტურ წყობაში არაეკუმენისტური ეკუმენისტური კანონების მიღების ფონზე როგორ უნდა გავიტანოთ ჩვენ თავი ზუსტად იგივე მოძღვრები აკეთებენ ამას იგივე ელექტრონულ საბუთებზე გამოდის მოძღვარი აგერ ამბიონზე აჩვენებს ელექტრონულ საბუთს და აქ არაფერი არ არისო ის ხელში აჩვენებს რა მოხდაო აიღეთ ჩაულებრივი ამბავი ხალხს რომელსაც ერთი კომისია ვერ დავანიშნინე, ხალხს რომელსაც ერთი ხმა ვერ ამოვაგებინე, იგივე ათონის მთის
განჩინებაზე იგივე ევროპის მაგალითები გავარჩიოთ ხო? იულისტებს მოუწოდე მთელი ზაფხულის განმავლობაში. ჩვენ ზაფხულში მართალი კაცი როდის იყო ზაფხულში და მიმალულად აკეთებდა საქმეს. მართალი კაცი განცხადებულად აკეთებს ყველაფერს. ის ვერ ზებდებარე ქალაქს დაბარო არ შეუულიაო. და ნახეთ რამდენი თანხა იხარჯება უძბად ორ თვეში სადაც ხალხს 10 მაინც უმატებენ პენსია სამათხოვროდ ხო? ბათუმში იუსტიციის სახლი მილიონობით მაინცი დახარჯული. რუსთავში იუსტიციის სახლი მილიონობით მაინცი დახარჯული. მესტიაში იუსტიციის სახლი მილიონობით დახარჯული. გული დახარჯული. და ხალხს კიდევ ატყურებენ რომ ეს არისო. ათი ლარ მოგემატებთო და ძალიან ისეთ 10 ლარს კი არა 300 ლარი შეუძლიათ ხალხს მისცენ და 500 ლარი შეუძლიათ ხალხს მისცენ. მაგრამ ქართველ ხალხს მიეჩვიეთ მაგას არ მოგცემენ, იმიტომ რომ კუჭის ზევით როგორც დაასგება ქართველი კაცი, იწყებს სიმართლეზე ლაპარაკს და ეს სიმართლე არაცხობს ამ სოფლიოს. მაგ სიმართლის გამო გვირტყავენ 20 წელიწადი ჯოხს. ჩვენ კიდევ ვერ მივხვდებით გონია რომ აი იმის ბრალია იქ, რა ქვია, სომხური ეკლესიების ბრალია, ან თქვა მაგალითად რაღაც იმის ბრალია. ყველაფრის ბრალია, მაგრამ ძირითადად მაგის ბრალია, რომ არ უნდა ეს სიმართლე საქართველოსთან ითქვას. ამ სიმართლეს მე ერთი ერთზე იღებს უკრაინა, ერთი ერთზე იღებს რუსეთის მართლმადიდებლობა, ერთი ერთზე იღებს პოსტსაბჭოთა სივრცე. ამისი გამოგვიძება ვის უნდა, როგორც თავის როზე დამოუკიდებლობის საკითხი მოხდა. ამის გამო გვირწყავენ ჩვენ ჯო დღესდღეობით და ამის გამო ვართ 100 მანეთზე და 90 მანეთზე და 5 მანეთი მოგვიმატეს. ამ დღეს რო განკიქება მიდის და განსხვავება თითქოს წინამთავრობა, შევარდნაძის თავრობა სხვა იყო, ეს თავრობა სხვა. დაგიგია თქვენ ბრეჟნევის თავრობა და ხრუშოვის თავრობა და იმის თავრობა რო შეადა რო ერთმანეთს. ერთ ძალას ემსახურებოდა, ერთ სისტემას ემსახურებოდა. ეხლა ვაიც გავეყარეთ, ვუის შევეყარეთ კიდე. კაცო თუ ევროპა არა ვართ, ხო? და ამერიკის დაქომდებარებული ქვეყანა ვართ, როგორც გიცნობენ ჩვენ სხვაგან. რატომ ალავენ თუ ეს არ არის, ასე ვთქვათ, რაღაც თქვა პირდაპირ, კაცო. არ ვიღებს ეს ევროპა და კარგად ვიცით რანაირი ევროპაცა ვარ. მე ვიყავი და ვინც იქ ნამყობია ყველა მიწის ეს. რანაირი ევროპა ჩვენ არა ვარ. თქვან თუ არის ესე თქვან რომ აი თუ არაფერს არ მალავენ, თუ მართლა საღათარია შემოსულები, თუ მართლა საქართველოსი ტრადიციების შეუბღალავა, შესაბღალავად არ არიან შემოსულები, თუ მართლა ქართული ტერიტორიების გასამტკიცებლად არიან შემოსული. შემოვიდნენ თქვან. მაგრამ არის მის არც ეს ხმა, ხო? ამასაც ვაკურდებით რომ მაგას სისრულესთან აგვაქვს საქმე. დღეს ამყურებს ჩვენ ვახტანგ გორგასალი, ვინ შექმნა ეს ქალაქი, ხო? დედაქალაქი და პირველი ნალოცი ტაძარი, ანჩისხატის ტაძარი. ღვთისმშობლის მიუძღვნა ქალაქი, მეტეხის ტაძარი, აგერ სიონი. სამი ტაძარი იმდროინდელი საუკუნეების ღვთისმშობლის სახელზე არის. დაწყებული დავით აღმა. დიო. დაწყებული. იმ საუკუნეებიდან მოყოლებული. დედა ღვთისმშობლის სახელზე მიუძღვნა ჩვენი ქალაქი. და ამ ტრადიციაზე აღიზარდეთ ჩვენ, ამ ტრადიციაზე აღიზარდნენ ჩვენი დედები, დები. აქ გამოიზარდეთ ჩვენ. და ეთქობა კიდეც ქალაქს ტრადიცია, ტაძარი ტაძარს გავს. ჩოვაწესი ჩოვაწესსა გავს. ტრადიცია შეიმუშავა 20 საუკუნის მანძილზე ქართველმა ერმა. აბა დღევანდელი ნაკეთობები ნახეთ, კიდაც ეს ხიდი, კიდაც ეს მოქმედებები მათი რომელი გავს, აი გარშემო ქართული ტრადიციის ფონზე რომელი არის იმსგავსებული. კიდაც დღევანდელი ფიუსტები და ეს ობელისკები რას დგას. სად არის ქართული ტრადიცია, სად არის ქართული ძირი მითხარით. არაფერი ქართულ ფესვზე აღარ კეთდება. შემოსული არის და გვასწავლიან, რომ ჩვენ თურმე აღარა ყოფილი ვართ ქვეყანა და ეხლა ვიქნებით როგორც ქვეყნიერები. და ხშლიან, რომ ამ დავიწყოთ ახალი ქვეყნის აშენება და ახალი ქვეყნის აშენებას ეძახიან ქვეყნის დაქცევას. აი რა დღეში ვართ ჩვენ თუ არ გამოვიგუძეთ. როცა საუბრობ კეთილი განწყობა ყოველთვის მაქვს შინაგანად, ყველას მიმართ. ერთ ხელში ხილების მახვილი ვიცი გვეჭიროს უნდა როგორც ილია ბზანები და მეორე ხელში კიდევ აუცილებლად სიმდაბლე და სიყვარული. მაგრამ ეს სიმდაბლე და სიყვარული პირმოთნეობას არ უნდა მისნეოდეს. დღესაც მინდა მე ძალიან დიდი სიყვარულით აი აქედან მეტეხის ხიდიდან მოუწოდო ყველას აბსოლუტურად სასულიერო პირებს, მდემთავრებს. ჩვენ უწმინდეს კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა შევევედრო რომ დღეს მკიცე დავდგეთ აი ამ სამსარებლო საკითხების გატანაში. ეს საკითხები თუ ვერ გავიტანეთ ჩვენ ვერცერთ საკითხს აღარ გავიტანთ. მე პირდაპირ გეუბნებით, მაშინ აბსოლუტურად და თუ ადამიანები კიდევ დღევანდელ სიტუაციაში მე მექნება ამის მსჯელობას, ამაზე მსჯელობას, რომ თუ დღევანდელ ახალგაზრდები განსაკუთრებულად ზომბირებულები გახადეს აი ამ ID ბარათების, რომელიც
ესე რო გიტირავს, ესე არ იკბინება ის ბარათი. ის ბარათი უხილავად არ ტალღები არ იკბინება, მაგრამ იმ ტალღებით მართავენ დღესდღეობით ადამიანებს. და იმ ტალღებით უსმენენ ადამიანებს და იმ ტალღებით ხდება მთელი სოფლიო საინფორმაციო სივრცის განგება და განგებითებულა ბოლობა. და იკბინება რა ისე რა ქვია, ესე რო აჩვენებენ რა ამიტომ რა რა საშიშროება არის, თუ არა ძირი რო ნახოთ ხომ რა დადგას ძირი. ნახე ძირი რა დადგას. ძირი იმას დადგას, რომ არცეთი არ არის ეს იგივე ელექტრონული საბუთები შემოდანილი საქართველოში იმ კუთხით, რომ ეს იყო საქართველოს ინტერესები. ეს არ არის საქართველოს ინტერესები, ჯერაც საქართველოს ინტერესებია, ესე იგი დამპყრობელის ინტერესია, ხო? ახლა დამპყრობის ინტერესებში კიდე რა შედის? რომ გაამარიონეტოს ადამიანები, აკონტროლოს შორიდან, ზედმეტი ხარჯები რო აღარ დაუჯდეს და შემდგომ ასე ვქა ჩაუყენოს ხეულში იგივე ID ბარათი, რომელსაც მიაჩვენებს, შემდგომ მეტყვის, რომ აგერო ხაკერები შედიან შიგნით, თუ უკვე სამხრეთ ამერიკაში დაწყებულია ეს პროცესი, ამიტომ ხაკერებმა რომ ასე ვქა არ იმუშაონ ამ კუთხით, უნდა ჩაუდგათ ხეულში, რომ იდენტიფიკაციის საშუალებები არ აიღრიოს ერთმანეთში. წინას არ აქვს ყველაფერი გადვილი აბსოლუტურად და წინას არ აქვს. რო შეხედო ერთი სახით ადვილია. აი საბაზნეში გააკეთეს ესეთი გამოკითხვა. მობილურებზე შეეკითხნენ ადამიანებს, რომ 4 თვით თუ დატოვებდნენ მობილურ სივრცეს. ანუ მობილურად რო ეულო ადამიანი, უარი განაცხადა 90%-მა, ვერ ივლიდა აი ამის გარეშე. და 4 თვით რო უთხრეს, 70%-მა უარი განაცხადა. თქვენ გონიათ ახლა ID ბარათებს რომ მიაჩვენენ ბავშვებს, რომელზეც მთელი პრივილეგიები არის შიგნით შეთავაზებული, რომელზეც დღითი დღე გაზრდიან ამ პრივილეგიებს. და რომელზეც დღითი დღე იქნება სწორედ აი მესამე გამოცდით, ხო, რომელიც უფალმა აიყვანა თაზე და უთხრა რომ მთელი სოფლის უფევანს, აი ამ პატარა ბარათში ჩაუდებენ მთელი სოფლის უფევანს აბსოლუტურად. ის ბავშვები შემდგომ რომელიც მობილურს ვერთმობენ, ხო, დღესდღეობით, არა მობილურს არ ამსგავსებს მე და მობილური არც არის დასათმობი, მაგრამ სიტყვაზე როცა კითხვას ეუნებიან 4 დღე თუ დატოვებდა, თქვენ გონიათ იმ აი სწორედ გამოკითხვა, იმიტომ ჩატარდა ID ბარათების ამ წამომწებებმა გააკეთეს ეს გამოკითხვა, რომ კავშირი გაეკეთებინა შემდგომ საზოგადოებას, რომ იმას თუ ვერტოვებს ადამიანი, ამას რომ მიეჩვევა თითოეული ასე ვთქვათ გადასახარ თითოეულ მომენტს, რომ ამით მიეჩვევა ის ადამიანი რამდენად გასაჭირო მდგომარეობაში იქნება იმ დროს, როცა უკვე ანტიქრისტეს ბეჭედის მიღების პერიოდი იქნება სხეულში. და დღესე ესეთი სწავლებით იზახიან, რომ იცი მოვა დრო და ჩვენ იმას არ ავიღებთ, როცა იქნება. არ იქნება ხალხო ესეთი ადვილი. მე არ ვიზახი, რომ კიდაც იგივე ჩვენი ასე ვთქვათ სამართალდამცავები, კიდაც ჩვენ ხელისუფლებას მინდა მოუწოდო იგივე სიმდაბლით და სიყვარულით. არ გვექნება ჩვენ დღესდღეობით თუ გონია რომ აი მერე იმით გადავრჩებით, ამით გადავრჩებით. დღეს უკვე მომდგარი ისე არის ეს გველეშაპი, რომ ვეღარ გადავრჩებით თუ იმ სიყვარული და ერთობით ვერ დავდექი. მე უყურებ სხვა ქვეყნებსა, ძალიან კარგად ვიცი. ძალიან კარგად ვიცი, რომ გადავედი მუსლიმანურ ქვეყანაში, დაჩოქილები როგორ ლოცულობდნენ სასაზღვრო ჯარები თავიან დღესასწაულზე, რამაზანის დღესასწაულზე. და როგორ აუკრძალეს გადასვლა ხალხს, ამერიკელებიც იყვნენ, სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიც იყვნენ. მაგრამ 3 საათი ლოცვა არის აქა სასაზღვროზე, ეს არის საერთაშორისო ქვეყანაში გამოცხადებული საერთო ლოცვა და ამ ლოცვას არ შეიძლება ხელი. იდგნენ მესაზღვრო ჯარის კაცები და ლოცულობდნენ იმ თავიან ასე ვთქვათ სასულიერო პირთან ერთად. ჩვენ გვაჯერებენ რომ არა ეს როგორ შეიძლება. ჩვენთან უნდა იყოს ყველაფრის აბსოლუტურად რაღაცა ისეთი ახალი რაღაცის გამოგონება, რომ აგერ ყველას უნდა კონდეს. უნდა შემოსული ადამიანი როგორ უნდა გათავხედდე ისე კაცო, რომ დედა ეკლესიასთან თანაბრობა მოინდო. თორე ვინ უშლი და აგერ მე ხის ხიძე ვდგავარ, აგერ ეს სომხური ტაძარი სულ არის, რაც მე მახსოვს ბავშვობიდან, აგერ მეიდანზე რაც არის მეჩეთი სულ არის, არავინ არ უშლი და არავინ არ მისულა ის. არავის მიტინგი არ ჩაუტარებია რომ აქედან აიღეთ, მაგრამ სხვა რამე არის, როცა შენ ასე ვთქვა კაც შემწარებელი ხარ და რელიგიას არ დევნი და მეორე მომენტი არის რომ აგერ ააშენეს მეჩეთები, უნდა ეხლა სხვადასხვა სექტის სახლები შემოდიან ამ კუთხით, რომ უკვე ბრძოლა მართლმადიდებლობის წინააღმდე გამოცხადებული. სხვა არის შენ როგორ სტუმარი რო შემოდიხარ და მე შენ რელიგიას ასე ვთქვა თაყვან წარცემ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ გდევნი, მაგრამ თუ სხვა არის, შენ შემოთიხარ რელიგიის ნიღბით და სინამდვილეში მართლმადიდებლობას ეძებ. თუ სხვადასხვა რაღაცა არის ეს. ხო, ამიტომ უნდა გამოვიგვიძოთ და განსაკუთრებულად გმართებს გამოგვიძება. და მაინც და მაინც თუ აღარ გვაჩერებენ ამ ამაოს უთისოფერში და აქაურ მოქალაქეობას აღარ გვაძლევენ ასე ვთქვათ, ხო? და მის საბუთს არ გვაძლევენ, რამდენად გმართებს დღეს ჩვენ დეციური მოქალაქეობაზე ფიქრი და რამდენად გმართებს ჩვენ რომ ვიფიქროთ აი მოქალაქეობაზე, რომელი მოქალაქეობითაც უნდა დავბრუნდეთ სასუფეველში. რამდენად გმართებს უფრო, როცა ჩვენ უკვე პრაქტიკულად აქაური მოქალაქეობა ერთხელ დაგვიყენეს.
ამაოს ჩაგვითვალეს უკვე, აი ამაოს უთისოფერში, ასე ვთქვათ, ეს ამაოს საბუთების კი საეჭო გახდა, რომ მიესეს ადამიანებს ჩვეულებრივი საიდენტიფიკაციო საშუალებები. რამდენად უფრო გმართებს დღეს ეკლესიის დაცვა, რამდენად უფრო გმართებს დღეს აი ამ ყველაფრის გაკეთება, რაც ამ სამსახსარებლო საკითხში წერია, რომ ერი არ დაკნინდეს და ერი ბოლომდე გადარჩეს. აქამდე მოტანილი არ გეკონოთ თქვენ, რომ მუდმივად ვაართ და საქართველო აუცილებლად გამწყინდება და საქართველო აუცილებლად, ასე ვთქვათ, რაღაცა ძალებით თუ ხელი არ ყოფილა ესეთ საუკუნების მანძილზე. ვიწირებოდით გიორგი მეფისას, რო არ გამოსულიყო დავით აღმაშენებელი, რო არ გამოსულიყვნენ დიდგობის ხედრები, გავიწირებოდით, აღარ ვიქნებოდით როგორც საქართველო. მრავალი პერიოდი იყო კიდევ ესეთი, აღარ ვიქნებოდით როგორც ქვეყანა. ნუ გონია ჩვენ, რომ მუდმივად რაღაც მოგვეცა ესეთი ფორმა, რომ ჩვენ დიდი წყალობაა, დიდი მოწამეების წყალობა, ზეციური საქართველოს წყალობა, ზეციური იერუსალიმში მათი შეწევნა და მათი ასე ვთქვათ ძალიან დიდი ლოცვაა, რომ უფალი ამდენს წყალობს კიდევ და ამდენს ასე ვთქვათ განსასწენებს და ამდენ იმას ბრუნის, რომ ადამიანები მოვერგოთ გონება. მაგრამ თუ არ მოვეგეთ რა ბედენა, რა უნდა ვქნათ ჩვენ? და რა უნდა ქნას უფალმა? დაუკარგავს და მერე ვიცით ხოლმე, ხა აი უფალი როცა ინებებს ანჩის ხატი მერე დაბრუნდება. ეხ შეიძლება თქვა ისეთ რამეზე, რაც ასაული შეიძლება ივერიის ღვთისმშობლის ხატი, რომელიც უფლის ხელით უნდა შესრულდეს. ხატი დაწყობებული არის, შიგნით არავინ არ არის იმის მებრძოლი, რომ იპარავენ დღესდღეობით იმის კერა სიწმინდეებს ქვევით, დაიბეჭდა გაზეთებში, არ არის ისეთი მუხტი საქართველოში და ჩვენ გონია, რომ აი ასე ვთქვათ რაღაცით გეშველება და ამის ფონზე თუ გაჩერდები და სახში წავიკითხავს მართლა ლოცვას. მოციქულები ესე ლოცვით რო ყოფილიყო ხადაგება და ლოცვით რო ყოფილიყო ქრისტიანობის მიღება, კი არ წავიდოდნენ ქვეყნებში, ინოცებდნენ იერუსალიმში და მერე თავისით ქვეყნები თვითონ მოექცეოდნენ. მაგრამ თვითონ წავიდა და არა მარტო წავიდა, თავი დაასდო იქ საკუთარი თავი ქრისტეს აწამებდა. ეს არის ფარისეული სწავლება, მე გეტყვით, როცა უფრისნება იქნება და ხალხს ზომბი იმისკენ მოუწოდებენ, რომ დაიძინონ ისე დაძინებულმა ხალხმა და დაძინებულმა ადამიანებმა. ძალიან უმართებს დღესდღეობით გამოგვიზება აი ამ სამ სამხსარებლო საკითხს, კიდევ ერთხელ მინდა კარგად ჩაუკვიდეთ, კარგად მიუხვდეთ რასთანა გვაქვს საქმე. როდესაც სახელმწიფო ძალისმიერ მეთოდებზე გადადის საერთოდ, ხო, და ჩვენი ტელევიზია მყავს ხელმძღვანელობაში უმეტესობა, ხო, აქ უკვე სიმართლესთან აღარა გვაქვს საქმე. ესე იგი ადამიანები რაღაცას ფარავენ, რაღაცას მალავენ. ესე იყო პოსტსაბჭოთა სივრცეში, ბევრს აგერ ასაკით კითხობად გახსოვთ ის პერიოდი, როცა მალავდნენ, ფარავდნენ, მაგრამ მაინც არ დაიმალა და არ დაიფარა, ჭირმა თავი ვერ დამალა. დღევანდელი ტელევიზიები და დღევანდელი ძალადობაც ვერ დაავიწყეს ხალხს მაინც მართლმადიდებლობა. დღესაც ამის მცდელობა არის ყოველივე ამის, რომ კიდე რაღაცნაირად მოხდეს, ასე ვთქვათ, გადაფარვა, კიდე რაღაცნაირად და მოხდეს ასე ვთქვათ გადამალვა. თუ საასკარაო დაკეთებს, თუ არ არის სამარცხინო დასვი კაცო, როგორც იმ ეპისკოპოსი ქალი ტრადიციულად მე არ მახსოვს ეგეთი რამე საქართველოს მიწაზე ფეხი დაედგას ეგეთ ვინმეს, რომ ქალი ყოფილიყოს ეპისკოპოსი, ხო? ტელევიზიაში გამოდის ხმავს და ერთხელ მიდის ამდენ ფონზე აი ამ თემებზე საუბარი, ერთხელ ვინმემ გააშუქოს ტელევიზიაში, რომ აი ამ ელექტრონულ საბუთებზე მთელი ევროპა არის აღუქუმებული, აბსოლუტურად პოლიტიკები არის ყველგან, უჩამორჩენილესი ქვეყანა ვარ აბსოლუტურად დამონებული ქვეყანა. დღეს და ჩვენ თვა მონობით ქვინა გაგზელება, მონას არავინ პატივს არსებს, არც ამ ქვეყნას და არც იმ ქვეყნას. მონობა ღვთისა და მონობა კაცისა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან. კაცის მონობა არის სიბრმავე და ღვთის მონობა არის ჭეშმარიტება და ღვთის მონობა ათავისუფლებს ადამიანს ჭეშმარიტებაში და კაცის მონობა მიდის უსკულისაკენ და წასკმედამდე მიყავს ადამიანს. მე მინდა ყველას მადლობა მოუხადო იმ დანარჩენი აუბედიტობის გამო, რაც ახლა მე დავასახელე თვითონ ის მიზეზები. იგივე სამების ტაძარში მე გულახდილად გეტყვით დღესდღეობით თუ არა მაქვს დასაფარი. 2004 წელს აი სიონის ტაძარში ასისტას მოწამეთა დღეს პატრიარქმა მაკურთხა, რომ აი ეს დიდი ხატი შემომეულო ინიციატივა ჩვენი იყო, მაგრამ ლოცვა კურთხევა რომ მივედით მოეწონა აზრი და დაგულოცა. როგორც გამოვედი, შემეკითხნე რა თემაზე იყო საუბარიო და მე გახარებულმა უთხრა, გამიყვანეს ეგრევე მითხრეს, რომ შენ ეს მართალი არ გეგონოს ახლა არ დაიწყო, შენ აკეთებს ცირბილი. იქვე იქვე გვერდში მდგომა სასულიერო პირები. დღეს ეპისკოპოსები არიან მეორე. მაგაც არც ერთი სიტყვა არ ენდობათ, რომ პატრიარქის სიტყვებით რომ საუბრობენ და ლაპარაკობენ. მეცაც გეტყვით, თავიდან რაც უნდათ იმას ხმამაღლა საუბრობდნენ, რომ მე პატრიარქის ძულებული გაეხადათ, რომ იგივე სიტყვები გაემეორებინა, რომ ეკლესია არ გაიხლიტოს. მაგრამ ეს რამესაც გეტყვით, რომ გახლეჩა სხვა რამეა, ეკლესიის გახლეჩა რასაც ქვია და ეკლესიის გაწმენდა კიდე სხვა რამეა. ეკლესიის გახლეჩა რას ნიშნავს, იცი? როცა არაეკლესიური სწავლება შემოვა ეკლესიაში,
ანუ ერეს რაც ვეძახით რაც შვიდი მსოფლიო კრება დადგინდა და ამის გამო იბრძოლეს ჩემმა მე მამებმა ეტარ მამებს ეძახის ისტორია ამას ხო აი მისი შებღალო არის გახლეჩო ეკლესია მაშინ შვიდი მსოფლიო კრების მამები გამხლეჩელები ყოფილან რო შემოვიდნენ არიოზენელები რო შემოვიდნენ ხატმებრძოლები რო იბრძოდნენ რო დაამკიცეს რო დაადგინეს იმ ეკლესიაში იყვნენ ის ეპისკოპოსები რომელიც ხატმებრძოლები იყვნენ ხები კი არ იყვნენ იყოფოდა ეკლესიები ყოველივე ამის გამო ჯვარი ეწერო ჩვენ ეკლესიას მაგრამ სიმართლე გინდებოდა ბოლომდე როგორ წერია უწერია ისიც იოანე ოქროპის მამის პატივის სემა და მშობლის პატივის სემაო ბოლომდე ეგების კაცსაო ვინემ დიდი მამის ის მამის პატივის სემამდე იქნებაო ის აკეთებული უმშობელმა ის უკეზალველობა მეთან მისვლის გზები გადაუკეტა მაგდროს იმ თავის ხორციელ მშობლებზეც უარი აქვს უარის ხმის უფლება აქვს თვითონ შვილს რომ უთხრას იმიტომ რომ დიდი მამის სახელი არ შეიბღალოს ღმერთის სახელი არ შეიბღალოს ჩვენ რა თქმა უნდა გვექნება ბევრი თემებთან შეხება მაგრამ ამჯერად პოლიტიკურ თემებთან ჩვენ არ გვაქვს შეხება პოლიტიკურათაც ძალიან სუდგომარეობაში ჩავარდნილი ერივარ ერევანებით რუსკულისკენ სოდვაში მყოფი ერი კარგავს ნელა ტერიტორიებს და ჩვენ რომ ეს ბოლო 20 წელიწადი სოდვაში ჩავარდნილი ერი გქვია ამასაც მეტყველებს ის და ხატყობს რომ ნელა იქოცება ჩვენი ტერიტორიები ნელა ასე თქვა არამარტო აფხაზეთის და სამაჩაბლოს არამედ საზღვრები ნელა მეტრამეტრობით ჩემოდის თუ არ გამოვიყვეთ ხალხი თუ არ გამოვიყვეთ ჩვენი მართლმადიდებლობის სულიერი საზღვრების ნელა მოკდება და ერთ დღესაც გვეთქვიან არ არის შორს ჯვარი წერია თუ ასე გავაგზელებ რომ ასე თქვა შეიძლება ქვეყნიდან გითხრათ რომ საერთოდაც სადი დაკეტებ ეს პრავალ ეროვნული ქვეყანა არის და ქართველები აღარ მოგწონხათ იმიტომ რომ სხვა ეროვნების თავს უკვე აღარ მოსწონთ აწუხებ შეიძლება გითხრათ არ არის გამორიცხული არც პრაქტიკულად ირიბად გვეუბნებიან ამიტომაც მე სამომავლო გეგმებზე მინდა დღეს სექტემბრის აი ამ 25 სექტემბერს გიორგი ჭყონდიდელის ხსენების დღეს დაწყება დავარქვათ ამას ყოველივე და არა ვარ ცოტან მე გინდა გითხრათ ეს ის იმას ლე 3-4 კაცი ვწვალობთ ხოლმე რომ აი ეს 300-400 კაცი შევკრიბოთ და 300-400-მა რომ ვიწვალოთ დარწმუნებული ვარ 40,000-ები და 400,000-ები მოვლენა ამიტომ ყველა უნდა გადავიქცე დღეს მებრძოლება ნუ უყურებ ნურავის ასე თქვა დღესდღეობით აღარ არის დაიკარგა ყველაფერი აბსოლუტურად ერთადერთი წმინდა დარჩა მართლმადიდებლობა უფალი და ეკლესია ამასაც შეეხნენ უკვე და შეეხნენ ძალიან სერიოზულად ეს თუ გაიტანეს ბოლომდე ეს საკითხი ხო ჩვენ აღარ გვექნება უკვე ქვეყანა და მეორეს გინდა აფხაზეთი და სამაჩაბლო დაგიბრუნონ თუ მართლმადიდებლობი აღარ იქნებიან და ქართველები აღარ იქნებიან შეგნით დაბედენა არის აფხაზეთი და სამაჩაბლო აფხაზეთი და სამაჩაბლო მაშინ არის კარგი, როცა მართლმადიდებლურ საქართველოს დაუბრუნდება. რითი რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ესეთი გლობალისტური საქართველოს აფხაზეთი და სამაჩაბლო. ბოლოს შეიძლება მსოფლიოს გააერთიანონ და მთელი მსოფლიო ჩვენიაო აგვირებინო, ხა. მაგრამ ეს რა არის ნიშნავს ეს ყოველი? საკუთარი თუ დაგავიწყოს, უფალმა რაც მოგწე ის თუ დაივიწყე. დაშმაკისა შეიძლება ის. მე დღეს არის ესეთი სწავლება, რომ გონიათ, რომ ბოლოსი დააწერინებენ ხელწერის, რომ მე მოყვა ანტიქრისტე. რა რაღაც ასათიო რაღაც ერთ იგონებს. წინასწარმეტყველი ამბობს, ლიქნით შემოვაო, საყრობით შემოვაო, ეშმაკიო, ბოლო დროს. ანტიქრისტე ქრისტეს სახელით მოდის, ღმერთის სახელით მოდის, ვინ გეტყვის შენ რომ ღმერთი დაგმეო? ის მირიქით გეტყვის ღმერთი მე ვარო. აი სწორედ ეს არის, რასაც მე ვაკეთე, ეს არის ნამდვილი ღვთის შეწევა და ნამდვილი ღვთის საქმეო. ვინ გეტყვის მაგას, აი რომ გაცტუნებს, ის იქნება ღვთის ღალატი. რომ გაჩერებული ხარ, ის არის უკვე დღესდღეობით ღვთის ღალატი. რომ იგაჩვიეს ყოველივე ის არის ღვთის ღალატი თორემ ვინ გეტყვის მაგას მაგას არავინ არ გეტყვის ამიტომ ძალიან დიდი სიბიზნეს უნდა მოუხმოთ აი მე მაქვს კიდევ ერთი განწყობა ეს ჩემი ასე ვთქვათ თვითონ არანერთბილობა არ მინდა გაიგოთ რომ ჩვენ სიყვარულისა და განათლების გარეშე რამეს მივახსენ ჩვენ აუცილებლად კანონია კანონები უნდა შევისწავლოთ ბოლომდე ხელმოწერებია ხელმოწერებით უნდა მოვთხოვთ ზოგი მეტყვის რა გზა აქვს როგორ არა აქვს გზა მე გეტყვის თქვენ რა გზა აქვს იცით? ბოლოში ადამიანები, ადამიანი თვითონ ისეთი მოწყობილობა და ღვთისგან სვიმისი, ყოველ შემთხვევაში ქრისტიანს იმდენად აწუხებს, რომ ბოლოში საკუთარ თავს დაგაბრალებინია ფეშმაკი, რომ იცი რა არის? შენ არ მოინდომე, ეხაც აბრალებენ იუსტიცი სამინისტროს თანამშრომლებმა მითხრეს. რაოქანთო სამღვდელოება არ გეუბნება არაფერსო და აბა ჩვენ რა უყოთო? ასე ვთქვათ, არა გვაქვსო წინამდგომაო ამ კუთხით.
განა ეს სიმართლეა, მე ვიცი ძალიან დიდი სასულიერო პირების და ასე ვთქვათ, მრევლის მოთხოვნები, მე თვითონ შეხებული ვარ ამ ხელმოწერებით და აგერ მეტეხის ტაძართან მდგომარეობ, თვითონ რამდენი ხანია აგროვებენ და ამას ასე ვთქვათ იძახიან, თუ 5 კაციან და 10 კაციან ჯგუფებს აუწევენ შეღავათას 6000 ხელმოწერა უკვე ამდენი ხნის მანძილზე დევს, აქამდე არ უნდა გაეწია, მართმაიდებლობა რო აინტერესებდა და მართმაიდებელი ხალხის ინტერესები რო აინტერესებდა. და ერთი გამგურებია კიდე კაცი. საბერძნეთში მიუხედავად იმისა, რომ არის ახალ მესტილეობას, არის ძველი მესტილეობას, არის ვინც ამსაბუთებს, ამ ელექტრონულ საბუთებს, ჩიპიას საბუთებს, ვინც როგორც ეშმაკის მანქანებას, არიან რომლებიც ართულიან ეშმაკის მანქანებას. ყველანაირი აბსოლუტურად დაჯგუფებები შეთანხმდნენ ერთად, რომ ნებაყოფლობითობა უნდა იყოს აუცილებლად. ნებაყოფლობითობის წინააღმდეგ არავინ არ წავიდა. შენ თუ ხარ ბატონო სასულიერო პირი და გინდა რომ აიღო ეს აიდი ბარათი, ხო? მე ხო არ გიშლი, შენ ხო არ გითხარი გინდა თუ არა აიღო მე. შენ რო იმას ხადაგებ ხომაღლა რო აქ არაფერი საშიში არ არისო, შენ ახარ იუსტიციის თანამშრომელი და იმაზე კიდე უარესი. აცუნებ ხალხს კიდე. შენ ვერ გავიგე თანამშრომელი ხა ვინ გავალებს რომ ასე ვთქვათ უკეთებ რეკლამას აი ამ იმას აიდი ბარათს. ვინ გთხოვს ამ შეგვიძლია თქვა რომ ჩემი საქმე არ არის და რა ვიცი, როგორც გინდა ისე მოიქეცით. მე არა მოგს არა ვარ კომპეტენტური. ვინა შეისწავლე შიგნით რა არის, გამოარკვიე, კომისიები დანიშნე როგორც უცხოეთში მოხდა, გაარკვიე ეს ყველაფერი, თუ რა ვერ გარედან უყურებს და გარედან ვერ გავიგე რა უნდა გააკეთოს და სილას ვერ შემოკრავს ის და ველაფერს ვერ გააკეთებს. ამიტომაც განსაკუთრებით გმართებს ყოველივე ამასთან დაკავშირებით. იცით თქვენ რომ 9-ში გვაქვს ჩვენ ეს დღეს დაწყება დავარქვით ესე შეხსენება დავარქვით, ესე არის ბუკლეტებზე 9-ში გვაქვს ანჩის ხატით და ივერის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატით დედაქალაქის შემოლოცვა ანტიქრისტიანული ძალების აგან დასაცავად. ჩვენ კიდევ ვიმეორებ, მე გასმოყვარეობით კიდევ ერთხელ თქო ყველას. მე არ ვიცი ვინ რას ემსახურება, მაგრამ ყველა იერაქს აუჯოქებ კიდე, როგორც საქართველოს ეშველოს რამე. როგორც ამას, ჩვენ მთავრობაშიც კეთილი ძალები თუ კი არის ვინმე, რომ ჩვენ ჯარშიც, პოლიციაშიც აბსოლუტურად რომ საქართველოს უშველო და დღეს ეს ამის აღსარებლო მართმაედებლური საკითხი გავიტანოთ. დაგაცხო არავინ დაგწამებს იმას, რომ პოლიტიკოსობა უნდათ და პარტია ვართ. მე სპეციალურად ორგანიზაციის მართმაედებელთა კრებულის მეუნდებოდნე სპეციალურად ბეჭედი არ ავიღე. იმის გამო რომ არ გაიგივებდეს ეს ორგანიზაციასთან. მართმაედებელთა კრებული უთხარ ეს არის ხელმომწერები, რომლებიც სხვადასხვა ეკლესიებიდან არიან შეკრებილი და ამიტომ ქვია მართმაედებელთა კრებული. და ამ კუთხით უნდა შევიკრიბოთ ჩვენ უფლის წინაშე, იმიტომ რომ ყველა ვართ მოვალე. მე თუ რაღაცა ორგანიზებას ვაკეთებ, ვიღაცა თუ ალაგებს, ვიღაცა თუ რაღაცა კეთებ, ერთობაში ზოგი ყურნი ვართო ქრისტესიო, ზოგი თვალნიო, უნდა ვაკეთოთ ეს ქრისტიანული საქმე. დღეს ესა გვაქვს დასაცავად. აღარა გვაქვს უკვე საქმე იქამდე, აფხაზეთის ტერიტორიები და სამაჩაბლო. ეს მათ ყუარა ის არის, ასე ვთქვათ, ფსევდოპატრიოტული ისა. ეს უფლისაგან მაშინ მოხდება, როცა მართლმადიდებლური საზოგადოება შეიკრიბება. ბევრი შეკრებები ხდება დღეს ამასთან დაკავშირებითაც მინდა და ბევრი ერთობა ხდება დღეს, მაგრამ რომელი ერთობა საკურთხებს უფალი, მე მინდა იოანე ოქროპირის ციტირება წავიკითხო. უმრავლესნი მსოფლიო საქმეთათვის არიან შეკრებილნი და შეერთებულნი და მცირედნი იპოვების ჭეშმარიტად ქრისტესთვის შეერთებული. ასეთ კრებულს უფალი აკურთხებს და განსასწრების ვერას აკლებს და ყოველსავე სათხოვერსაც მიანიჭებს მამისას ეცათ აისაგან, რამე თუ ქრისტე იქნება მათ შორის და ქრისტე არის მათი საქმის წარმართველი. აი ეს გვინდა ჩვენ. 2-3 საათი კრიბებოდა დღეს ამდენი ხალხი ვარ შეკრებილი. მადლობა მინდა მოგიხადოთ ვინც მომზადეთ და ნუ უყურებ იცი იმ მოტივით რომ იცი რა მოვარდება 100000 კაცი, მეორე 100000 მოვა, ვერაფერს ვერ გააკეთებს. შევიკრიბოთ ყოველ კვირას, აი შემდეგ კვირას გვექნება კინოს სახლში 4 საათზე. განსაკუთრებით იურისტებს და ამ საქმის ცოდნეების აკურატებს ლაპარაკობ. ჟურნალისტებს რომ გვექნება კადრები გაშვებული. აი ამ აიდი საბუთებთან დაკავშირებით. იგივე თუ როგორ იწება უცხოეთში დაძრები და სხვადასხვა კანონებიც გვინდა იურისტებს თხოვოთ რომ ყველა ქვეყნის იურიდიული კანონები იქნეს ამოღებული თუ როგორ არის მათთან დაცული საკუთარი ეკლესიის პრიმატი. მე ვერ ვნახე ვერსად ვერ ვნახე კათოლიკურ ქვეყანაში შეხვალ და აბსოლუტურად კათოლიციზმი არის, მართმადიდებლურ საბერძნეთში შეხვალ და აბსოლუტურად მართმადიდებლობა არის, შეხვალ იქ მუსლიმანურ ქვეყანაში და აბსოლუტურად მუსლიმანური წყობა. ვესაც ვერ ვნახე ესეთი რაღაც წრელი მოდელი, რომელიც პირდაპირ გეუბნებით რომ მართლმადიდებლობის საწინააღმდეგოდ არის გამიზნული. შემდეგ კვირას კინოს სახლში 4 საათისთვის გვექნება შეხვედრა აი ამ თემებთან დაკავშირებით და 9 ნოემბერს კი იოანე ღვთისმეტყველის დღეს
ჩვენ დაველოდებით პასუხს, კიდევ უიმედი გვაქვს რომ კეთილად იქნეს გადადგმული ხელისუფლების მხრიდან, თუმცა კეთილი უნდათ რომ გააკეთონ, ამასაც მივესალმებით, თუ მოქცევის სახით უნდათ რომ მათ ეს მოქცევა მოხდეს მართლმადიდებლობისკენ და იქნეს გადმოთმული ნაბიჯები, არვეჯიუტებით, არვეჯიბრებით, ოღონდ სამშობლოს ეშველოს ყვასავით, ასე ვთქვათ, ტერიტორიებს არ წირავთ ამის გამო, თავდაღუნული მემედრებით ყველას, რომ ეს საკითხები მივიდეს ბოლომდე. ეკლესიიდან, პატრიარქიდან დაწყებული, ხელისუფლებიდან დაწყებული, დღევანდელი ხელისუფლებიდან, ასე ვთქვათ, არსებული ბოლომდე უბრალო ადამიანამდე. რომ ეს საკითხები მივიტანოთ ბოლომდე, მივიყვანოთ ბოლომდე, გადავგვარდებით ხალხო. Ну, гоня, თქვენ რომ ასე თქვა 20 საუკუნე ვიყავით და როდისღაც რჩება. როდისღაც პულსი წდება. თუ ადამიანებმა არ გამოიჩინეს უნიათობა და სიამართლინო იქნება, რომ ამდენი სისხლით მორწმულ მიწაზე ჩვენ თაობაში დამთავრდეს. ჩვენ რომ იბრძოდეთ და ეს მაინც ხდებოდეს, ხო? კიდე ასე თქვა, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ აღარ ვიბრძოდეთ. უნდა თქვათ იმათე, რომ ამას ბრძოლა არ ქვია. პატრიარქი რომ მოუწოდებს და ხალხი გამოვა ერთი დღით, ხო? და გამოისეინებენ და იჭორავებენ და მეორე სახში დაიძინებენ, ამას ბრძოლა არ ქვია. ხამები უნდა ვათენებდეთ თუ საჭირო არის აი ამ ეთეხის ხიძი ამ საკითხების. ნახე ისინი როგორ მუშაობენ და შრომობენ. ღამე მუშაობენ იქ ისე გასაკეთებლად რაღაც აი ესეთი პარკების და იმის გასაკეთებლად. ღამე იკრიბებიან მე ვიცი და მუშაობენ ის თავისუფლების ინსტიტუტის და ისინი. რომ სხვის ქვეყანაში მართლმადიდებლობა შეგვალონ. რომ რაღაც ასე ვთქვათ არა ეკლესიური და არა მართლმადიდებლობა და არა ქართული სწავლება შემოიტანონ. დღე და ღამე ასწორებენ. და ბოდი აბა ჩვენ გულში ჩავიხედოთ, ჩვენ შრომობთ ჩვენი ქვეყნის დასაცავად, ჩვენ ყოველდღე მეც უნდა შრომობდეთ და ვაწოთ. ჩვენ შრომობთ სამწუხაროდ. ჩვენ ახედან ეს ხატები და დღესდღეობით ეს აუკლარჯეთის აგერეს დაძრები ჩვენ გამოვეცით როდის ხატებთან ერთად ქართული დაძრები რომლებსაც პირველოცო ვეღარ აღგვიულენია და საპასუხოდ მივიღეთ არა ქართული დაძრების დაბრუნება არამედ მეჩეთების აშენება და სხვადასხვა ასე ვთქვათ რელიგიური სექტების და სხვადასხვა რელიგიების შემოტევის კანონის მიღება. აი ეს მივიღეთ საპასუხო. არც ერთი ეს არის გამოსული 2003-2004 წელიწადში. აი ეს ყველაფერი და ვავრცელებდით ყველგან აბსოლუტურად ეკლესიებში, ხელისუფლებაში, ყველას რომ არც ერთი დაბეჭდი არ გადადგეს. არ გადადგმულა კი არავინ არ შეგისწრებს, მე გეტყვი. ეს არის ზო კანონი, შემოტყუებული კანონი, მართლმსაჯულოდ მიღებული კანონი. თავკარჯეთში რამდენი სტელობას იყო ამისი გაგვაქილიკეს მასხარა დაგვიგდეს თავკარჯეთის აზრებზე საერთოდ რომ რესტავრაცია მომხდარიყო იქ აღარა მაგ ლაპარაკი დასომხეთში ქართულ აზრებს საერთოდ არ ცნობენ იქ რომ ქართული აზრები არის არა არსად არ არის ესეთი რაღაც რასაც და ჩვენ თანხდება არსად აბსოლუტურად ეხლა ამ ხატებით და აი ამ პლაკატით თვითონ ხო აჩის ხატის ხატამდე სადაც ჩვენ დიდი სიწმინდეები არის, სადაც ჩვენი მეფეები ევედრებოდნეს. იქამდე წავაბზანოთ ეს. და ლოცვით ისლა გავაკეთოთ აქ, ცირეოდენ. თუმცა ის ანჩის ხატი და ივერიცუშობის ხატი სხვა ლოცვა იქნება, მაგრამ ეს ცვლილება გავაკეთოთ ჩვენი. კიდევ ერთხელ დავამარილოთ ეს მიწა და აი ამ სიმართლით, რომელიც სიმართლეს ვერ დაიმალება, მე დარწმუნებული ვარ საქართველოსი, გარდა აი ამ ჩემი შემართებული სიტყვისა და მხილებისა არ მინდა რომ ჩვენ პესიმიზმს მივეცეთ ჩვენ სასწაულება თუ კი ჩვენ გადავდგით ნაბიჯი თუ კი ჩვენ ასე ვთქვათ მე გეტყვით 90-იან წლებამდე ტრინი ჰქონდა შეჭმული რომ საბჭოთა კავშირი ერთი ქვეყანა არის ორი კაცი გამოჩნდა კაცო მეთმა აცხონოს მათი სული ორმა კაცმა იმხელა ქვეყნიერება ფეხზე დააყენა და გააგებინა ასე ვთქვათ რა იყო სიმართლე და იმ ქვეყანაში სადაც სიცრუე ბუდობდა და სიცრუის ქვეყანათ იყო უკვე ცნობილი 70 წლის მანძილზე სიმართლის ქვეყანათ აქცია ერთ-ერთი. ამიტომაც ძალიან დიდი შემართება გვმართებ ჩვენ ყოველივესი. ჩვენს გადავიქცეთ, ისი ადამიანები ყოველთვის არ დაიბადებიან. ადამიანები მაგალითებად ჩდებიან და მიდიან ამ ქვეყნიდან, მაგრამ მაგალითი ყოველთვის უნდა გიწოდოს. ილიას დაბადებას უღავენით ჩვენ. ილია შეიძლება აღარ დაიბადოს ახლა დღესდღეობით. რაღაც დავით აღმაშენებელის დაბადება ვეღარ მოხდა. დღეს კიდევ სასწაულებით უნდა ადამიანებს აი თუ დაიბადა ვიღაცა იმას გაუყვებით. ამ დროს როგორ ამბობს ხო წინასწარმეტყველება. ელოდებოდნენ აი როდის მოვაო ელიაო და ელია მოვიდა და მოკალითო იოანე ნათლისმცემელს. ანუ წინასწარმეტყველს თუ წინასწარმეტყველი იყო და ვერ იცანით. ეს ელიას გავსი წინასწარმეტყველი იქნება თუმცა იმით კი არ ვთქვი რომ ელია არ მოვიდოდა. ანუ წინასწარმეტყველი სასაც თქვენ ეძებთ იმ წინასწარმეტყველებს ვეცნობთ იმ დროდაჟამის მიხედვით და სინამდვილეში ხო ვითომაც წინასწარმეტყველებს და სასაულებს ეძებთ. დღესაც არის აი ეს
სასაუთ მაძიებლობა, რომ რაღაცა უნდა მოხდეს და რაღაცის იმედზე უნდა ვიყოთ. ჩვენ თუ არ გავანძრიეთ ხელი, საქმით გამოირჩევა ქრისტიანი. ჩვენ თუ არ ვიქნებით აი ამის ყველაფრის თავკაცები, ხო? ვინც არ უნდა იყოს, ჟურნალისტები ვართ თუ, იმა შევიკრიბოთ ერთად, იურისტები ვართ თუ, დღესდღეობით ქართული საზოგადოება უნდა შეიკრიბოს ერის დასაცავად, თორე ძალიან ცუდად არის ჩვენი საქმე. შიდობის ყოფილობასთან ერთად, რა თქმა უნდა, მე ამას იმიტომ არ ვიცახი, რომ ვიღაცა ვიღაცასთან მივიდეს, ვიღაცა მხილებასთან ერთად უნდა გქონდეს დიდი სიყვარული და სიმდაბლე. ძალიან დიდი სიყვარული და სიმდაბლე, რომ ჩვენ ბოროტ მაიმაში არ დაგვიჭიროს, რომ ასე თქვა რაღაცა შუხში გადაგვივიდეს. ეს და იმიტომ რომ შუხს აი თქვენ წარმოედგინეთ დავით აღმაშენებელმა რამდენჯერ გაუშვა ლიპარის. ისოთა უღალატებდა მაინც უშობ. იმიტომ რომ უფრის წინაშე აღსარებელი კაცი იყო და უფრის წინაშე უნდა ყოფილიყო მართალი. და ერის წინაშე კიდე პასუხისგებელი კაცი იყო. და ერში ერს არ უნდა შეენიშნა მისთვის ისასტიკი. აი ესეთ კაცს ენდოდა, ესეთი კაცის გამო წავიდა შემდგომ დიდგორზე და დაღვარა ხალხმა სისხლი. აბა, ჯერ სიტყვარ უარა გაქვს, ნათქვამი დაეგრევე რომ მოგაბრალებენ, იმის აგენტი ხარ, ამის აგენტი ხარ, დაგიჭერენ, ოჯახს დაგიწიოკებენ იმას. აბა, იქ პატივისცემა როგორ უნდა დაიბადოს? მე მგონი არც კიდევ ცნელობა არ არის ამ პატივისცემისა. ხდება მხოლოდ და მხოლოდ ზომბირება ხალხის თუ წნარად იყოს. იუმორის კი საზომბირო საშუალება თაქციეს საქართველოში. პოლიტიკური იუმორებია, რასაც უყურებთ. აბა, როგორ შეიძლება ესეთი იუმორი? აქეთ ააგინებენ 80% და იქით 10% შეეხებიან და მნიშვნელოვან თემებს და ამით ხალხს აცინებენ. რა გვაქვს ასაცილო? რა გვაქვს ასაცილო? მოდი ის თქვა ჩვენ თვითონ ამ ყველაფრის ფონზე რა გვაქვს ასაცილო? ერთმა გაგვაძლიეროს, შეგვეწიოს, აი ყველა ის მოძღვარი მინდა, ყველა ის ეპისკოპოსი ჩვენი უწმინდესი თავკაცობით. მიუხედავად ბრძოლისა, მე ერთრამეს გეტყვით, რომ ყველაზე დიდი მებრძოლი ხასიათი აი ამ განსაკუთრებით 96 წლის შემდეგ, როცა ანჩის ხატის დაბრუნება და 97 წელს ეკუმენიზმიდან გამოვედით, ჩვენი ეკლესია ვეღარ იცნობა ყოფილი ეკლესიისაგან. წამოვიდნენ მებრძოლი ეკლესიის, ასე ვთქვათ, სასულიერო პირები. არ იბადება ეგრე უცბად. გეტყვით ახლა მე, გასაგებია ახლა 2019 იზახია მთელი გაზეთები წერენ 2017. 2017 კი არა, 100 იყო 20 წლისი. 100. სპეცსამსახურები, რასაც იტყოდნენ, ის გაკეთდებოდა ერთიეზე. ლენინის დღესასწაულები გაკეთდა ძველ კალენდრის იმეებზე, პარადები და რა ქვია, მთელი ის იყო გამართული. აღრევა ეკლესიური წესების და კანონების. ეგრე უცბად უშვილოებიდან გამოსვლა არ ხდება. ჩვენ რამდენადაც ცუდებს ვამხელთ და ამ ცუდ მხელებასთან ერთად სიმდაბლის და სიყვარულის იარაღი გუჭირავს ხელში, მეორე კუთხით აი ნახეთ მეექვსე მსოფლიო კრება რას ამბობს. შეჩვენებული იყოს, რომელმაც ხატმებრძოლობა შემოიტანა, რომელმაც ერესიო გვერდზე უწერია, ნეტარ იყვნენო ეს ეპისკოპოსნი, რომელიცო დაადგინესო ეს წესი. ნეტარში ყოფილიყვნენ ყველა ის ასულიერო პირები, მე მოუდრეკ თავსაც არც არავინ, აკაც რომ მომზადდნენ, უკან დაუდგები, რა ვიცი, საერთოდ თუ უკან წავალ კაცო. ოღონდ საქართველოს შეშველოს რამე. ოღონდ ეს საკითხები არ გავიტანოთ წეს და ოღონდ სულ ყველა აღუჭუროთ აი ამ საფნოებებით და აი ამ სიბზნით მოვიგოთ ეს ომი. თორე ამ ომის მოუგებლობის შემთხვევაში და იქნებ ვილოსოთ კიდეს. ისეთ ამ ხელისუფლების ბაში იმ ძალებზე, რომლებიც უნებლიე ჩენესწინლები არიან, ბავშვები არიან, მე ვიცი მათ ზუსტად გასნობიერებული ბევს არ აქვს გასაკეთებელი. გონიათ რომ ეს შეულებრივი საკითხია. რომ მოვლენ შეიძლება 37 წლებშიც და 20 წლებშიც, როცა და გინას 10 წლისი და 20 წლისი, იმ დროს რო ხოცავდნენ არაფერი, მაგრამ გავიდა 20 წელიწადში და ისტორიამ შეაფასა როგორც იბინძურა. და სანაგოზე გამოიტანა მათი საქმეები. ესევე ჩვენ საქმეების სანაგოზე რო არ გამოიტანოს და შაური არ გამოგვიჩინოს მომავალმა და ჩვენც არ გამოგვიჩინოს აქ ვინ შეკრებილები ვართ. ჩვენც არ გამოგვიჩინოს ვინ შეკრებილები ვართ, იმიტომ რომ რო იდგნენ ერთი რასაკეთებდნენ, სარიოზულ ლაპარაკობდნენ იქ რა. ჩვენც არ გამოგვიჩინოს ეს მშაური, ამიტომაც მოვემზადოთ სულიერი ბრძოლისათვის. აი აქ დავწერეთ სპეციალურად სიტყვები ჩვენი ბრძოლის, რაც არის მოწოდება. ქრისტიანული მშვიდობით და განათლებით დავიცვათ ჩვენი შელახული უფლებები, ჩვენი ქართული მართლმადიდებლობის შელახული უფლებები დავიცვათ. მეთმე გაგაძლიეროთ, შეგვეციოს 100000 მოწამე ყოველი წმინდა, გააძლიეროს ჩვენი ეკლესია. მეთმე მოაქციოს კიდე თუ ვინმე შეცდენილი არის და თუ ვინმე კიდე ვერ მოექცა, ზღვარი დაუდოს მათ ბოროტებას, მათი სიბნელეს, რომ ხალხმა ცნოს, რომ ეს არის სიბნელე, ისე დაპატარავებული იყოს, რომ ეს სიბნელე და ეს ასე ვთქვათ მათი მახინჯი სახე, რომ აქედან თვითონ გაქცეული იყვნენ და მოშორებული იყვნენ ამ წმინდა ადგილიდან, რასაც ივერია და რასაც საქართველო ქვია. როცა ასე მოიქცევით, დარწმუნებული იყავით, რომ აი უფლის ხელი და წმინდა გიორგი მაშინ ჩამოვა თუნდაც 400 კაცში და მაშინ დავამარცხებთ იმ 4000-ებსაც და 4 მილიონებსაც. როცა მასე მოიქცევით, მაგრამ როცა სახში გვეძინება, რას უკაცრავად, მასე უფალი არ ეწევა. ისტორია ყოველ შემთხვევაში არც ეკლესიისა და არც საერო ისტორია ამას ჩვენ არ გვაჩვენებს, ასეთი ბრძოლას ჩვენ არ გვაჩვენებს.
მეთმე გაგვაცნიეროს და დღე ახლა აი ამ სამზღვარებით წავიდეთ იქ ანჩის ხატთან კიდევ დაყვანილზე და დაგირიგებთ თქვენი ბუკლეტებს რომელიც 9 ოქტომბერს გამართება და მინდა რომ აი თუ ვინმე გამოვაცხადო კიდევ იქ არის მიკროფონის საშუალება მექნება თუ არა რომ ბუკლეტებს გაგატან 9 ოქტომბრისთვის და ყველას დაურიგოთ და ისედაც გადასცეთ რომ 9 ოქტომბერს ეხა ავიღებთ ჩვენ სტარტი სექტემბერში და რომ ნელ-ნელა მოუმატოთ ხარისხსაც და რაოდენობასაც ვისაც სურვილი ექნება რაღა თქმა უნდა რომ ადამიანებამდე მივასწროთ ხმა და ამოვიღოთ კიდევ მახვილი ხილებისა ოღონდ ეს კიდევ ვიმეორებ ჭუბი და დავით არაბით კი არა მახვილი ხილებისა ამოვიღოთ აი იმ განათლებით რასაც ჩვენ ილია გვასწავლეს რასაც ხილება ქვია ქრისტიანული თუ ვინმე იზახის ასე ვთქვათ ამ აიდის აბუთებზე თუნდაც ასე ვთქვათ აი ამ ანჩის ხატის მოლოცვაზე რომელიც ხაში იქნება რომ მან ლოცვა კურთხევა არ არის ეს ადამიანები ყოველ შემთხვევაში მივიდეთ ქრისტიანულად ჯერ ერთი კაცის პირით თქვენთან ხართ მერე ორი კაცის პირით ვამხილოთ ვერცერთ ბოროტებაზე ვერ გავიმარჯოთ თუ მათ არ იგზნეს რომ ხალხში მათ ისინი სარგებლობენ იმ კარგად იციან თვითონ ვინც არიან კარგად იციან ჩვენი უწმინდესის აზრებით რომ არ არის მათი აზრების ნაირი მაგრამ აი ზუტიფრად გაიზახიან იმას რასაც ავალებენ ხო აგერ ახლა რის მაგალითზე გეტყვით მე თქვენ თელი ერი იყო გამოსული კაცი იქიდან ღაღადებდა რომ ვეტო დაადეთო და იმდენად სისხლ მოწამრულები არიან რომ მაინც ხალხი გარეთ იდგა და მაინც თავისი გაიტანეს და საერთო სიტყვა მაინც ვერ გავიდა საქართველოში ფაქტი არის ახლა ამის თქვენ გონიათ რომ ახლა უყურე როცა პატრიარქს არ აქცევენ ყურადღებას ჩვენ მოგცემენ ჩვენ მოგვანიჭებენ ძალიან დიდ ყურადღებას არ მოგვანიჭებენ ძალიან დიდ ყურადღებას ხო ამიტომ იქნებია პროვოკატორებიც იქნებია ნუ დაუმტებ ხურს იცით იქნება მე მაგალითად იქ რო ვარ ხოლმე მუზეუმთან მიჩეული ვარ გვერდზე რო ლოცულობდი ერთხელ მოდიოდა ხალხი გვერდზე და ყვიროდა აა რაღაცა იმით პურებივით რაღაცა უზუდუ ლოცას ვაგზელებდი ხოლმე ხან შენდობას ხოვდი ხან შენობის ყოფილობის გასა ნელ-ნელა ნელ-ნელა ადამიანები ასე ვთქვათ თვითონ ჩამოაცილა უფალი ნუ იმას ვიზავთ ნუ რეაქციას ჩვენ მივხედოთ სიმათე შეიძლება ქცემონ კიდეც ცემონ კიდეც იცით რა არის თუ ქრისტიანობა და გამარჯვება გვინ ამ ცემასაც უნდა გაუძლოთ ეხა ვაჟკაცობა ეს არის ჩვენ ძალით ვერ მოვიგებ ისი ვის ეშინია სიბის შემორტყმის იმას ეშინია ვისაც საკუთარ თავში პატარა კაცია და ეშინია იმას რომ თავის პატი მოყარეობას არ შეეხოს რამე თუ ვის ვაჟკაცი კაცი და დარწმუნებულია საკუთარ თავში რომ 10 კაცში თუ ცხუბია და 5 კაცში თუ ცხუბია იმას ის ის გარყმა იმდენად არ დარჩება ეს შეურაცხყოფა ამიტომ ბევრი ეცადნენ ჩემ შეურაცხყოფასაც ეცადნენ ბევრი მაგრამ შეურაცხყოფილები დარჩენენ თვითონ და დარჩებიან ისინი აუცილებლად სასულიერო პირი ახლა დღესდღეობით როცა ზალაზე ხარ როცა ასე ვთქვათ რაღაც პატრიარქის წინაამდე მიდიხარ როცა ასე ვთქვათ შენ ის როგორ შეიძლება ის ახლა პატარა კაცი ხარ შენ ხალის წინაამდე როცა მიდიხარ როგორ შეიძლება შენ გერქვას დიდი კაცი მე არ გამირჩევია არცეთი მე არ ვიცი კიდე გაზეთებში როგორც ეპისკოპოსებს ვახსენებთ 20 მიუწერენ მე არ ვიცი ზუსტად 20 იყო თუ 19 იყო თუ 18 მაგრამ ფაქტი ერთია რომ პატრიარქის სიტყვა ბოლომდე ვერ მივიყვა თქვა კაცმა და ბოლომდე ვერ მივიყვანეთ ეს სიტყვა სხვა მართმაიდებლებმა შეიძლება სოფლიო კრებამ და ვერ მიგვაქვს ბოლომდე. ხათა თაყვანისება დადგინდა და ხატმებრძოლებაშია და ხათი არის დაწყებული. ამიტომაც გამოვიყვეთ ყოველი რამასთან დაკავშირებით, შემდეგ კიდაც კინოსახში გელოდებით, ვისაც სურვილი გაქვთ, რომ მობზანდეთ, იქ უფრო სპეციალობით მიხედვით თუ ასე ვთქვათ, გარჩევა იქნება აი ამ იურიდიულ თემებზე, რასაც აი ამ საკითხებს, სამსაკითხებს, სამსამსამსარებლო საკითხებს შეეხება და 9 ოქტომბერს იოანე ღვთისმეტყველის დღეს აპოკალიფსის დამწერის და ძინა მინისტრების მახარებელი დღეს ხსენების დღეს იქნება აი ამ ანტიქრისტიანული ძალების დასაცავად დიდი შემოლოცვა. აგაძლიეროთ უფალმა და შეგვეწიოს ჩვენთან ყოფილიყოს ღმერთი აცდამარაც და უყუნთი უყუნისამდე. ამენ. დავიძრათ ახლა და ეს დავაბზანოთ ეს პრაკატები. ნურიოდეს ჩვენც. ამ თემაზე მეტი სხვა რა თემა არ აქვს. ამებს მე ვეთქვი და ჩვენს გვინდა რომ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია. ესე იმასაა. დავით, აი შემდეგი კიდევ ერთი მინდა რომ შეგახსენოთ. ჩვენ მირა დღეს ახლა პრეტენზია. აა, ეთიტუს რა. ეთიტუს პრეტენზია გამოიწვა, რომ პირადღე სპეციალურად შეგნებულად გამოცილიყო ჩემო საყვარელო ხალხო.
სხვა დროს კიდევ უფრო ნაკლები ხალხი მოდის. კვირა დღეს კიდევ წირვის შემდეგ საუბრო დღე არის და ასე თქვა კვირა დღეს ამიტომ ვიცხოვ და კვირა დღეს კიდე თავისუფალია. სხვა დროს კიდე სამსახურებში და იმაში დადიან და კიდე უფრო უჭირ. მე დამეთახმებიან ალბათ მეცაკ დადიან ისიან ამისი პრაქტიკაა. საქართველოს ადამიანებს თუ არა აქვს არა დღესაც აუზე პირიქით ზეიმი მართლმადიდებლობის ზეიმზე გამოდიოდნენ და პირიქით ასე თქვა სიმართლეს კეთილ ბოროტს არჩევდნენ. რა შეეხება არ გამომწეს ერთი თემა. სამების დაძარში ზუსტად მინდა რომ სახელი და გვარი იცოდე. ეს არის არქიდიაკონი დიმიტრი. მეუფე აბრაამის მორჩილი, რომელიც აი ამ კანონის, რომელიც გადიოდა წინააღმდეგნენ პატრიარქის აი ამ მოთხოვნას და ეკლესიის ამ მოთხოვნას, ისინი აორცელებენ ამ ხმას და ისინი ჭმუჭნიან აი ამ სამებაში. ტაძარში თიქაროსნებს აგზავნიან და პატრიარქის კურთხევით ისინი სპეკულირებენ. არ შეიძლება პატრიარქმა ესეთი კურთხევა გასესო, დახიეთ, დამხრწეთ და გამოართვით და დაწვით ესეთი რამე უკეთ, როცა მე ხელში მაქვს გადაცემული და კაცბირიქით დალოცვილი ვყავარ თვითონ. არ შეიძლება ესეთი რამე არ დაიჯეროთ თქვენ უბრალოდ. ეს არის ის ხალხი. ხო, და სხვა სახელებიც ნენელა გამოაშკარავდება ჩვენ შეიძლება პატარა ხალხი ვართ, მაგრამ სიმართლე სხვა გვევალება. ასე შეკრებებზე არ მეკვიდა. ავაბზანო. ავაბზანო და იქ თუ სიტყვა გექნება, მე მიკროფონებს მინდა ვთხოვო და დინამიკებს, რომ იქ წამოიღოთ მუზეუმთან ჩამშენებლობას გავაკეთეთ. კიდევ ასე თქვა, იქაც ორიოდე სიტყვას ადამიანები სრულილი აქვს და იყვიან. ჩვენ დაგვაჩნია საკმაო ინფორმაცია. რა თემაზე არის შეგურა? თემაზე გასაგებია. ყველაფერი შეგურა. ბოლომდე. ხო, ძალიან კარგი არის, ძალიან კარგი არის. აი რაო. მე ავისაო მაგდინის თქმა მაქვს რა თქმა უნდა შევიცი რა უნდა გადა მაგარი საბარო ის იგივე თქვენ რას გულად და პარაქს რა შევისაუბროთ და გზაში დავიძრა და იქ ბევრმა არ იქ მიკროფონებს ამოიღე არ არის პრობლემა მე ჩვენ ვილაპარაკეთ ამ საკითხთან დაკავშირებით რაც არის წავედი წავედი დავაბრძანე მე მუზია მე ხო ხო გამო ეს დაჭერ ჩვენ გამოდგა წითელს გამოდგა აკიდა, ვიდეო, ფაქტურ ეს.